შინდელი განცხადებები, მანამდე გაკეთებული განცხადებები, დამოკიდებულება ზოგადად ამომრჩევლის, საზოგადოების, მოქალაქეების, დედაქალაქის მაცხოვრებლების მიმართ არის უპასუხისმგებლო. Მოვუწოდებთ ჩვენ, რომ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე აიღოს ბატონმა ნარმანიამ, ქართულმა უცნებამ აიღოს ეს პასუხისმგებლობა და თანამდებობა დატოვოს ნარმანიამ. Დოკუმენტი, რომელიც შექმნა ჩვენმა კოლეგებმა საქართველოში, მოითხოვს 24 ხელმოწერას. Ეს ნიშნავს, რომ დღევანდელი შემადგენლობა საქართველოსი რა შემადგენლობაც გვაქვს, საკმარისი არ იქნება იმისთვის, რომ უნდობლობის საკითხი დადგეს და შემდეგ უკვე საქართველომ 2/3-ით მიიღოს გადაწყვეტილება. Ეს არის არარეალისტური, ეს არის კამპანია, რომელიც წამოიწყეს ჩვენმა კოლეგებმა, რომელსაც იმსახურებს ბატონი ნარმანია, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ საკმარისი არ იქნება ხელმოწერები. Საჯაროდ ის ვალდებულებაა ნებისმიერ სამოქალაქო აქტივისტს, რაოდენ წავე პროტესტას რომ დაასხადებდეს, მოუსმინოს, აღიჭუროს მოთმინებით, რაც შეუძლია ასე თქვა. Აკეთოს განმარტებამ და რაჭას გადაწყვეტს აღმოჩენილი შეხედავს. Ეს არის და ეს და ისინი რაღაცნაირად გამოდიან, რომ თითქოს თვითონ უნდა გადაწყვიტოს. Სწორი ვინ არის, არასწორი ვინ არის, მაიმუნი ვინ არის და ვირიშვილი ჩვენ მას მოუწოდებთ. Გადადგომისკენ პასუხისგებლობა აიღოს თავის თავზე, ის აშკარად ვერ ამოიწურა ყველა ლიმიტი იმისა, რომ მას ჰქონდა საკმაოდ დიდი დრო, რომ რაღაც მოეგვარებინა ის პრობლემები, რაც ქალაქის წინაშეა, რაც კომუნიკაციის სფეროშია მოქალაქეებთან, ვერ ასკეთებს ამას ეს ადამიანი და თვითონაც დაისვენოს უნდა და ჩვენც დაგვასვენოს და ქალაქის გვასვენოს ცოტა ალბათ, ეს იქნება ყველაზე სწორი გადაწყვეტილება. რაც შეეხება კონკრეტულად აი იმის უნდობლობის გამოცხადების პროცედურას, ჩვენ თვლით, რომ ეს არარეალისტურია დღევანდელ სიტუაციაში. Ამისთვის საჭიროა ქართული ოცნების დეპუტატთა მხარდაჭერაც, ისე 24 ხელმოწერა ვერ შეგროვდება. Თუ დაუშვათ სხვა დეპუტატები მოაგროვებენ იმდენ ხელმოწერას, რომ დაჭირდება მხოლოდ რესპუბლიკური ფრაქციის ხმები, თქვა ჩვენი ფრაქციის ხმების მიმატება, მაშინ ჩვენ ხელს მოვაწერთ.